მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. დღის სამი არკანი. სამ-სამი არკანი, უფრო სწორად, ამოვიღებ ფინანსების დასტიდან სამ არკანს და მოგაწოდებთ დღის პროგნოზს, აგრეთვე სიტუაციების მიხედვით, თუ რა სიტუაციაში მოხდებით, აღმოჩნდებით, ვთქვათ, აი კონკრეტულ დღეს და საციყვარულო საკითხებზე ჯეინ ოსტინის ტაროდან მოგაწოდებთ ინფორმაციას. დავიწყოთ რომლით? მოდით საციყვარულოთი დავიწყოთ. პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა, აბა ვნახოთ სამი კარტი. პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების, დაოჯახების და ასე შემდეგ და ზოგადად საერთოდ სამყარო როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. სამი კარტი. სამი კარტის ინფორმაცია. ნახოთ აბა რა პასუხი აქვს თქვენთვის აი ამ სამ კარტს. ნახოთ. თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს. პირველი შესანიშნავია. მეორე და მესამე. მესამე. პირველი ურთიერთობა, თქვენი ურთიერთობა, რომელიც ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს და თქვენი სურვილია, რომ ამ ადამიანთან იყოთ მთელი ცხოვრება. ეს არის მაღალ ინტელექტუალური ურთიერთობა. თქვენი რჩეული არის განვითარებული მენტალურად, განათლებული, კომპეტენტური, საზოგადოებაში მიღებული. და იცით რა არის? მისი სურვილი ჩანს. კი, როგორ არა, სურვილია, მაგრამ თქვენ ჯერ რაღაცას თავს იკავებთ თითქოს. გაქვთ სურვილი მასთან ყოფნის, მასთან ურთიერთობის გაგრძელების, მაგრამ იცით რა არის? არ იმჩნევთ. არ გინდათ რომ შეგამჩნიოთ, გესმით? აი ზუსტად აი ესე. არ გინდათ რომ შეგამჩნიოთ აი ეს თქვენი ინტერესი მის მიმართ და თქვენთვის ინახავთ, გესმით? და ამ შემთხვევაში რა ხდება? ამ ადამიანს გონია რომ თქვენ მასზე არ ფიქრობთ, რომ თქვენთვის ის არაფერი არ არის. მოდით აბა კიდევ ერთ ორს დავამატებ. აი ნახეთ, აი აქ ჩანს დაინტერესებული ვაჟი თქვენით და თქვენი, რა ქვია იმას, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. იცით რა არის? ეს არ არის გრძელვადიანი. რაღაცა უნდა შეცვალოთ მიმართულება, იცით? რაღაც ურთიერთობა უნდა შეცვალოთ ამ პიროვნებასთან. ტაქტიკა, უფრო სწორად ტაქტიკა. იმიტომ რომ ცოტა არ იყოს უკანიხევს ადამიანი, აი ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, უკანიხევს რაღაც აი ამ თქვენი მოქცევების გამო. რაღაც არ მოსწონს თითქოს, რაღაც მიუღებელია მისთვის თითქოს, გესმით? აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო მომავალში თქვენ ერთად. აბა ვნახოთ. როგორ ხედავთ? ამოვიდა 10-იანის მონეტები. არის საუბარი დაოჯახებაზე. ეს ურთიერთობა მოიაზრება ძალიან სერიოზულ ურთიერთობად, მინდა გითხრათ. ძალიან სერიოზული ურთიერთობაა. უკვე დანარჩენი თქვენ იცით. თქვენს ხელთ არის აი რაღაცა სადავეები,
რომ თქვენ შეგიძლიათ ეს ურთიერთობა ძალიან ძემშვიდობიანად მიიყვანოთ დაოჯახებამდე. Თუ არ მოხდება დაოჯახება, ესე იგი რაღაცაში შეცდომას უშვებთ თქვენ. გესმით? Და უნდა შეცვალოთ, კიდევ გიმეორებთ, ტაქტიკა ამ პიროვნებასთან რაღაც ეს ურთიერთობა, დამოკიდებულება უნდა შეცვალოთ ამ პიროვნებასთან. Ეს რაც შეეხება დღის პროგნოზი, სამზე მეტი ამოვიღე კარტი. Ara ușos. Ise esra cei care bat chis prognozem, pirat urtie tobeptan da gavșirebit, gargit. Şemdek, şemdek, dris situația. Apam nahot, dris situația. Am situația și moia zreba. Ceam telobat, tuton situația, rogori situația celeba, șegek nat da ușat în concret udres. Video actualul ricneba, ovot, isruțam nahveli nahavs mas, ai am da sataurebit. Aba vnachod, dris situația. Raz gtava zobt is konkretuli dre. Es rari. Es aris. Es egi, cota raqaca problemebi chans. Problemebi, aba vnachod, rastan aris dagavshirebuli. Da rogor. Da aghzebs tavs am problemebs. Aris problemebi, ragatsastan sheliba samsakhurtan dakavshirebit iqos, sheliba sheqvarebultan dakavshirebit iqos. Qol shemtqoshi ragatsa problema chans. Sheliba ise finansebtan dakavshirebit, magram tkveni gatsonastorebuli khasiatit, tkveni kargi tsodnit da kargi gamotsdilebit, zalyan ar shegashinebt ai es situatsia. Tkveni sibrznit, tkveni gonierebit, tkveni gamotsdilebit. Ar შეგაშინებთ ეს სიტუაცია. Თქვენ ადვილად შეძლებთ ამ სიტუაციიდან თავის დაღწევას. Და მესამე არკანი, მესამე არკანი დღის ინფორმაცია. Მესამე არკანი, ნახეთ. აქ ჩანს მოლაპარაკება, ასე ვთქვათ, ძალიან სარფიანი გარიგება. Ან შეიძლება იყოს ახალი სამსახური, რაღაც კარგი სამსახური, რითიც თქვენ იქნებით კმაყოფილი. Შეიძლება საქმიანობა, რაღაცა კრეატიული იდეა შეიძლება მოგივიდეთ, გესმით? Ეს არის დღის ინფორმაცია, სამი კარტი, სიტუაციასთან დაკავშირებით. Აი, ასეთი სიტუაცია იქნება. Აი, ნახეთ, აი, ასეთი სიტუაცია. Შემდეგ გადავიდეთ ფინანსებზე. Gadavidet finanțepse de vnachotaba rogor hedavs finanțul, tkvens finanțul mdgomareobas, vnachot dris informația. Ai magalitat sesqis aqeba gindat da ushvat, kho? Aba vnachot sesqis aqebastan dakavshirebit. Aba vnachot banktan urtiertoba, banktan kavshiri, banktan molaparakeba, sesqis aqeba rogor hedavs. Aba vnachot, sesqis aqeba. Ak chans pikri da upro otsneba. Otsnebis doneze, rom tkven gindat amdeni da amdeni tanqis aqeba. Magram jer ar gaqvt ganxortsielebuli. Aba vnachot, perspektiva. Ami ragats konkretuli tanqis mopovebis an ragats. Aba vnachot, ხუთიანის ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები მოასწავებს რაღაცას მოუსვენრობას, რაღაც ღელვას. ალბათ დაკავშირებულია ეს რაღაც ფინანსებთან. Რო ფიქრობთ, რომ მეტა გამომივა ეს, აბა ვნახოთ, აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენი ჩანაფიქრი გამოვიდეს. Ქენი ჩანაფიქრი გამოვიდეს. Იცით რა არის? Ნახეთ, ამოვიდა აქ ჯვრის სამიანი. Ეს არის რაღაც ახლა დაწყებული საქმე, ოდჯერ იდეის დონეზე. იდეის დონეზე. Აბა ვნახოთ, აი ეს საქმე. იდეა. Რამდენად გამოისხავს, ასე ვთქვათ, შედეგს, რამდენად მოყვება ამას ისეთი შედეგი თქვენ რომ გაგეხარდებათ. Აბა ვნახოთ, უკვე მეოთხე კარტს ვიღებ, ეს გადაცდა უკვე სამ კარტს. Ვნახოთ შედეგი.
შედეგი. Nu კიდევ გეუბნებით ახალი დაწყებული საქმეა, პირველი ნაბიჯი როგორც ასეთი კარგია. Პირველი ნაბიჯი. Და ვნახოთ აბა გრძელვადიან პერიოდზე. Გრძელვადიან პერიოდზე მოდით აქ გავჩერდეთ, ხო? Არ მინდა ახლა მე თქვენ დაგაპროგრამოთ, ვინც ახლა მიყურებს მე გაფაციცებით და ვინც ფიქრობს, რომ აი ჩემზე რეზონირდა, აი ჩემზე, ჩემზე. Ხო და არ მინდა ახლა რაღაც ისეთი ცოტა ისეთი ნეგატიური კარტია მოვიდა და მოდით შეხედეთ ამ სიტუაციას და გაითვალისწინეთ რაღაცა წყალქვეშა დინებები, რაღაც მოსალოდნელი რაღაცა სიტუაციები, ხო? Შეიძლება თქვენ აიცდინოთ ეს თავიდან. Გესმით? Ძალიან ჭკვიანური ნაბიჯები უნდა გადადგათ ფინანსებთან დაკავშირებით. Შეცდომა არ მოგივიდეთ. Tu ჭკვიანურად იქნებით, tu ჭკვიანურ ნაბიჯებს გადადგამთ, შეცდომა არ მოგივათ და გექნებათ წარმატება. Მოდით ვნახოთ აბა შეცდომის აღმოფხვრის შემთხვევაში როგორი კარტია მოვა, აბა ვნახოთ შეცდომის აღმოფხვრის შემთხვევაში. Აი თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. Გესმით? Tu შეცდომას არ დაუშვებთ, თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. Მაგრამ გაჩვენოთ, tu შეცდომას დაუშვებთ, რა მოხდება? Ახეთ თუ შეცდომას დაუშვებთ და თუ თქვენ არ იქნებით გონივრულად, თუ იჩქარებთ, თუ შეცდომას დაუშვებთ და თუ მცდარ ნაბიჯებს გადადგამთ, ფინანსებთან დაკავშირებით ვამბობ. Მაშინ მიიღებთ აი ამას. გამკაცრებული სიტუაცია. გამკაცრებული, ნუ რას ნიშნავს ახლა? ისე არ იქნება სიტუაცია, ისე არ წარიმართება თქვენი საქმე, როგორც გინდათ, ხო? ამიტომ ფრთხილად იღავით. Თუ შეცდომას არ დაუშვებთ, თუ გათვლით ყველაფერს, მაშინ იქნებით გამარჯვებული, გამოხვალთ. Აი ასეთი გამარჯვებული. Მამაკაცი, მამაკაცი, ეს მამაკაც ეხება უფრო. Მამაკაცი, რომელიც კმაყოფილია თავისი საქმით. Ну თუ ქალბატონი ფიქრობს, რომ ეს მისია ინფორმაცია, კი ბატონო, იყოს მაშინ თქვენი, მაგრამ აქ ამოვიდა უფრო პაჟი. Კარგით, აი ესეთი ინფორმაცია იყო, დღის ინფორმაცია. Раз გეუბნება, რას გეუბნებათ სამი კარტი. Სამი კარტის ინფორმაცია. Აი ასე დავარქვათ ვიდეოს. Სამი კარტის ინფორმაცია, დღის პროგნოზი. Სამი კარტის ინფორმაცია, დღის პროგნოზი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ. დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Personalura taros kartis gashlis psurultatvis shegaxsenebt, rom videos kvemotats aris informatsia da met shegaxsenebt chems telefonis nomers 599577343. 599577343. Damireget, damimezijet tkventvis kve tsinasar momzadebul shegitkhvebze miigebt pasukhebs. Თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ წარმატება, წარმატებული დღე და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.